ჟურნალისტ ებთან შეხვედ რესოს პაატა ტრაპაიძემ გურიაში უმუშევრობის მიზეზად მოსახლეობის დაბალი განათლების დონე დაასახელა. კითხვაზე რატომ არ არის რეგიონში სამუშაო ადგილები, დასაქმების მინისტრმა განაცხადა რომ დაუსაქმებლებს არასაკმარისი ცოდნა აქვთ. არგუმენტად ტრაპაიძემ სოფლიო შრომის ორგანიზაციების დასკვნები მოიშველია რომლის მიხედვით ყველას, ვისაც 2500 მეტრი ფართობი მიწა აქვს დასაქმებულად მიიჩნევა. მედიასთან შეხვედრამდე რეგიონში ჩასული მინისტრი სხვადასხვა სოფლის გამგებელს შეხვდა და მათგან უმუშევარი ადამიანების შესახებ მონაცემებს გამოითხოვა. ტრაპაიძემ პირობა დადო რომ ამ მონაცემების დამუშავების შემდეგ მითითებული პირები სამსახურის მაძიებელთა ელექტრონულ ბაზაში მოხვდებიან, დატრენინგდებიან და შემდეგ დასაქმდებიან. ჩვენი პრობლემა ის კი არ არის რომ ესენი უმუშევრები არიან, ისინი უბრალოდ ვერ მუშაობენ ნაყოფიერად თავის მიზანს. ჩვენი ყველაზე დიდი პრობლემა არის ცოდნის არ ქონა. ცოდნის არ ქონა სოფლის მეურნეობას. ჩვენ ვერ ვაკეთებთ და ვერ ქმნით იმ პროდუქციას, რომელიც კონკურენტუნარიანია საქართველოს ბაზარზეც კი. დღეს ბიზნესი ელზებს სამუშაოზე, ხალხს ვერ ნახულობს. მე პირადად ოსული ვარ 20 დღეა ბიზნესიდან, ვერ ძებ ხალხს და ვერ ნახულობ. ვერ აკმაყოფილებს ჩვენი მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი იმ კვალიფიკაციას, რომელიც საჭირო არ შემოგაქო. მე ვიცი გასაკეთებლად ბიზნესის 1, 2, 3, 4 საწევი და სხვა. საწერივით გაქრა. საწერივით გაქრა. იმიტომ რომ ხალხმა არც იცის ბიზნესის კეთება. მოსახლეობის დასაქმებაზე კონკრეტულად საუბარი. მოსახლეობა ძალიან შეჭრებულია, რომელსაც დახმარება გაუწევს. მოვაწერეთ ყველაზე მთავარი არის განათლება, ინფორმაციის მიღება.